ხოლოტონოვანი 2-20 სიტყვას მეც მოგახსენებთ. ხა ჩვენ ძალიან პარლამენტმა ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე უნდა აირჩიოს პირი. Კანდიდატი გახლავთ ხალბატონი ნინო. ხა ჩვეულებრივ კითხვები ნებისმიერი კანდიდატურის მიმართ როცა ხდება მისი გამწესება ამ თუ იმ თანამდებობაზე არსებობს ხოლმე და უმეტეს შემთხვევაში კითხვები არსებობს მაშინ, როდესაც ნაკლებად ვიცნობთ ამა თუ იმ პიროვნებას. Თუ პიროვნებას კარგად ვიცნობთ, მაშინ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში კითხვები აღარ არის ხოლმე, იმიტომ რომ პასუხი მაქვს ან დადებითი, ან უარყოფითი. Იმის გამო რომ ვიცნობ. მე ასე ვთქვათ, ჩემთვის საკმაოდ კომფორტული იყო ამ შემთხვევაში არჩევანის გაკეთება, იმიტომ რომ ბევრ კანდიდატს, რომლებიც იყვნენ დასახელებული, მე ვიცნობდი. ზოგს პირადად ვიცნობდი, უმეტესობას ვიცნობდი მათი საქმიანობით. და ამიტომ ჩემი მოსაზრებები მქონდა. მე ადრეც თქვი და ახლაც გავიმეორებ, რომ არჩევანი ვინ უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი პარლამენტში, ეს ჩემი გასაკეთებელი არ იყო, ეს იყო პრეზიდენტის გასაკეთებელი. Ამიტომ მე ვუდგებოდი საკითხს ასე. არიან თუ არა ამ დასახელებულ კანდიდატთა შორის ის პირები, რომლებსაც მე მათი წარმოდგენის შემთხვევაში დაუჭერდი მხარს. იყვნენ ისეთებიც, რომელსაც ვიცოდი, რომ მხარს არ დაუჭერდი. და ასე ვუდგებოდი ამას. აი მოკლესიაში, რომელიც მე ჩემთვის შევადგინე, ვისაც მხარს დაუჭერდი მოკლესიაში, ერთ-ერთი გახლავთ ხალბატონი ნინო. შესაბამისად, ჩემთვის საკმაოდ მარტივია გადაწყვეტილების მიღება და ხალბატონ ნინოს თაობაზე შემეძლია თქვა, რომ მასთან მქონდა წლების განმავლობაში საქმიანი ურთიერთობა და ეს საქმიანი ურთიერთობა დაკავშირებული იყო მხოლოდ ან მხოლოდ სამართლის საკითხებთან. სხვაგვარი ჩვენ ურთიერთობა არ გვქონია. Арц პოლიტიკური, арц სხვა, ეს იყო სამართლის საკითხებზე, სხვადასხვა კანონპროექტებზე შეელობა, სხვადასხვა კონცეფციების განხილვა, მრავალგზის გვიკამათია სხვადასხვა საკითხზე. ზოგჯერ მივსულვარ საერთო აზრამდე, ზოგჯერ ვერ მივსულვარ საერთო აზრამდე, მაგრამ ასე უნდა ხდებოდეს ხოლმე. მე იმედი მაქვს, რომ მომავალშიც ეს თანამშრომლობა გაგრძელდება და გაგრძელდება მიუხედავად იმისა, აი ამაში დარწმუნებული ვარ. ხალბატონი ნინოს აირჩევს პარლამენტი უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ, თუ არ აირჩევს. იმიტომ რომ ბევრი რამე გვაქვს ყველას გასაკეთებელი. და ამ საქმის კეთების დროს ყველა პროფესიონალი, ყველა ვისაც გული შესტკივა ჩვენ სამშობლოზე, არის საჭირო საქმის გასაკეთებლად. კარგით, ამით მე მეც არაფერს